გამოცდილება მქონდა, როცა ბიზნეს და წარმოებას უყურებდი გარედან და ყოველთვის მაინტერესებდა რა იყო შიგნით და მომეცა ერთგზა საშუალება, რომ ეს წარმოება მენახა შიგნიდან და ასე რომ თქვა, გადავდი პირველი ესეთი განსხვავებული ნაბიჯი შემთხვევაში, როცა პირდაპირ გადავდი და რომ აი წარმოებაში შემეძლება სხვადასხვა ჩემი თავი. Radicalurat განსხვავებული არჩევანი მქონდა, მაგრამ რამოდენიმე თვით ადრე მეგობრებთან ერთად ეს ჩვეულებრივი შეკრებები როგორ ხდება ხოლმე, შევიკრიბეთ და მახსოვს საუბრობდით ჩვენს ქალაქში რომელი პროფესია იყო უფრო აქტუალური და პერსპექტიული და გადავწყვიტე ის არჩევანი რომელიც მქონდა შემეცვალა და ყოფილიყავი სამშენებლო პროცესში. Doar să-l scoți pe polul sartului spiua, să-l scoți amici, dar ce are el, șahul s-a dat cu spiua, e ca o nesfătă, da? Să mă ghidă, dar ce-l deba monolitul s-a ușorit. Alu de rustavi, chimiul tehnicul, și acla profesorul s-a sălăbeli romtuia. Baza Tiber și Movedi Orieta și Tridan, s-a greșit de. Mă avem și de Vatmoveli, s-a gumele s-a înfroșit operatora. Lucru a cătel ca momiția gulma. Ne gumele operatorii var. Zapiceam o pana ceapă, da ca ceva. Ჩვენი სამუშაო დღე იწყება დასაქმებულებთან ინსტრუქტაჟით. ვაფასებთ სამუშაოთან წარმოებებთან, ჯგუფის ხელმძღვანელთან ერთად, ვაფასებთ რისკებს, საფრთხეებს, ვამოწმებთ ფორმაჩაცმულობას, ვამოწმებთ ხელსაწყოებს და მის შემდეგ შევავდივართ სამუშაო მოედანზე. მთელი დღის განმავლობაში თვალს ვადევნოთ უსასწრაფოდ მუშაობას. სხვა სფეროდან გადმოვედი, ფინანსური განყოფილებიდან და ყოველთვის მქონდა ეს თავიდან ეს შიშები, რომ აი სულ სხვა სფეროდან წამოვედი და სულ სხვა სფეროში მივდივარ და რამდენად ანუ შევძლებ ერთი თავიდან ჩემი მხრიდან იყო ეს პრობლემა და მეორე იყო ცოტა საზოგადოების დამოკიდებულება, ჩემი მეგობრების დამოკიდებულება და ირგვლივ ხალხის დამოკიდებულება, რომ ანუ ან რადიკალურად განსხვავებული სფეროდან მოვხვდი სამშენებლო სფეროში. წარმოებაში დაახლოებით მაქვს სადღაც 5-იანი გამოცდილება კომპანია ქობადისა შემოუეთი 2018 წლიდან. Gupi s-a dat la opinie, n-a trebuit să-și cumpere da, argi, gundi dam, dar rog, maximal urmat ca smis hoben rog, cu atura mei se tiera dar vici, an ramei se tiera sa cu atura met idealism meu aici, de va colo ne-a dat și mit gaz, opin. Am proiecte, dam cu ceva mit hai să-ți arăt, dar am și nebună, mi-ți smut sau bună. Rode să-ți arăt sau scni, da, șen cost, o e, ta andidisia moneba, o e du proiecte unicaluri, o e tu zic neba sau să fure. Ce am circulat, romul meu, bici, până la Damia, nebim მუშაობდნენ მსგავს პოზიციაზე, მე უგნებოდნენ, რომ ქალისთვის რთული იქნებოდა ეს სამუშაო, მაგრამ თავიდანვე ფიქრობდი, რომ შევძლებდი. მოარიდე. სხვას თუ შეუძლია, მეთქი მე რატო არ შევძლებ და ანუ ცოტა შემართებით მოვედი. ვარ ახალი ამ სფეროში საერთოდ. Როგორც მოგხსენთ, ელექტროობა რთულია, რთული სისტემაა და ორი წელი. მივხვდი, რომ საკმაოდ საინტერესო სფეროა და მე საჭიროება რო ავიმაღლო კვალიფიკაცია და გადავწყვიტე, რომ კოლეჯი მოდუსი დამეხმარება საბაზისო ცოდნის მიღებაში და წინწაწევაში ჩემს სამუშაო სფეროში. არ გინდა ქარხანაში მუშაობა, მაგრამ მე მიყვარს და ვაკეთებ ჩემს. კომპანიებში უფრო ირონიულად უყურებდნენ იმას, რომ აი გოგო და ანუ ისე კი არ მისტუმრებდნენ, რომ აი არა დაჭირდება კადრი და ანუ უფრო კი დაგირეკავთ და იქედან გამომდინარე, მათი პასუხებიდან გამომდინარე ხვდებოდი იმას, რომ რადგან გოგო ვიყავი, ეგონათ რომ აი სუსტი ვიყავი, ვერ შევძლებდი და თავაზიანად მისტუმრებდნენ. მომეცა შანსი, რომ განვავითარო ჩემი თავი იმაში, რაც მართლა მომწონს. Მითუმეტეს რო ახსენებ მაღალი ძაბო, აი ძალიან ისე ჟღერს რა კარგად. შენობა არის ალბათ ექსპერო, ყოველი პროექტი უნიკალურია, ყველა ჯერზე რაღაც ახალ პროდუქტებს და შენ თვითონაც ყველა პროექტში რაღაც ახალ სწავლობ. ბევრი რაღაცა მიდის ერთი ჩართული, მეორე ჩართული და ხედავ იმ საბოლოო შედეგს და მიდიხარ და შენ გამზადებულ პროდუქციას ხედავ, იმდენად საინტერესო და იმდენად მრავალფეროვანია. მე ალბათ ვერცეთ საოფისე სამუშაოზეც მიმუშავე, თუმცა ალბათ დღეს არ გავცვლიდი ესე ვთქვათ მშვიდ საოფისე გარემოზე ჩემს ამ ხმაურს და ასეთ გარემოზე.
სამუშაო დღეს დასრულდა სასწაულთან და ადამიანებიც ავდნენ სრულიად ჯანმრთელების სამუშაო ობიექტიდან. მიყვარს ეს ჩემი სამუშაო და ვასრულებ იმას, რაც მე მიყვარს. ვამაყობ ყველაფერს, ვამაყობ ათაურობით ამბიციური გეგმები გვაქვს. Sami ახალი წარმოება გვაქვს გასახსნელი და მათ შორის ისევ და ისევ ჩართული ვარ მე და ველოდები კიდევ გუნდს რომ შემოუერთო ძლიერი ქალები. მყავს ორი შვილი და პარალელურში ანუ დედაც ვარ და მეუღლეც. რემონტს რო ვაკეთებდი პირადად სახლში, დილი და საღამოებში ვგარ ვარ მუშებთან ერთად და მიმიღია ყველა დეტალში მონაწილეობა. სახლი თამამად შემდგარა რომ ჩემი გარემონტებია. მშობლები ერთი ქალიშვილი და ორი შვილიშვილი და სიძე. სამსახურის იქეთ ჩვეულებრივი ფუსლებზე დამწარი ქალი. არის რაღაცა რეგულაციებიც უსაფრთხოების ხელმა დაიცვა, თუნდაც ელემენტარული შეჭედის გაკეთების უფლება არ გაქვს, არ გაქვს თვარო გაიშალო მაგის უფლება. აქაც ეგრე მიმდინარეობს ეგ პროცესი. საყურები კეთია კი, ჯერჯობით შენიშვნეს თქვენ უსაფრთხოებას არ მოუწია. რო ვამბობთ, რო ვარ ელექტრომომარაგებაში მაღალი ძაბვის მორიგე, ერთი წამიერი დუმილი უეჭველი ჩამოვარდება ხოლმე, იმიტომ რომ ვერ გებულობენ რა მინდა იქ. მე ვარ თამარ მიქელაძე, სამშენებლო კომპანია ანაქში, ხარისხისა და ტექნოლოგიების სამსახურის კონტროლი. მე ვარ სამთა ცუცქირიძე, სწავლობ კოლეჯ მოდულში ელექტრომოწყობილობებისა და ელექტროდაანადგარების ელექტრიკოსი. მე ვარ ხალი მშენებელი, რომელიც კომპანია ფოლადის სახლში ხელმძღვანელობს წარმოების მიმართულებებს. მე ვარ ლალი ლობჟანიძე, კომპანია ბაზარ ფაიბერსის საღუმელის ოპერატორი. მე ვარ თია თიმაჩეიშვილი, 21 წლის, სააქციო საზოგადოება ტრანსშინის პროექტის მენეჯერი. მე ვარ მაია გოგუაძე, სამშენებლო კომპანია ანაგის შრომის უსაფრთხოების ოფიცერი. მე ვარ ანა კალანდარიშვილი, ოლბიტ გუფის რეპორტების მენეჯერი. მე ვარ ხალიშვილი.